2022 წლის მასწავლებელი სერტიფიკაციო გამოცდები ფიზიკაში ამოცანა ნომერი 1. ნივთიერი წერტილი 1 მეტრ წამს სიჩქარით თანაბრად მოძრაობს ABC ტოლგვერდა სამკუთხედის გერდების გასწვრივ ნახატზე მითითებული მიმართულებით. მოცემული გვაქვს, რომ ნივთიერი წერტილის სიჩქარე V უდრის 1 მეტრ წამსო. ABC ტოლგვერდა სამკუთხედი გვაქვს მოცემული, ესე იგი AB უდრის BC-ს და უდრის AC-ს. და ამ სამკუთხედის გვერდის სიგრძე 20 სანტიმეტრია. ეს თავისუფლად ესე იგი 20 სანტიმეტრი ყოფილა. რამდენჯერ აღემატება ნივთიერი წერტილის მიერ პირველ წამში გავლილი მანძილი გადაადგილების მოდულსო. ესე იგი ჩვენი მიზანია განსაზღვროთ ერთ წამში წერტილის მიერ გავლილი პირველ წამში, ხო, T უდრის ერთ წამს, ეს პირობაში არ დავავიწყდეს. T უდრის ერთ წამს პირველ წამში სხეულის მიერ გავლილი მანძილის ფარდობას გვეკითხებიან გადაადგილების მოდულთან. ესე გვაქვს გასაკვირი. კარგით, ესე იგი, გამომდინარე იქიდან, რომ A-დან B-მდე არის, დავაწეროთ, მოდით, ესეც 20 სანტიმეტრია, ესეც 20 სანტიმეტრია და ესეც 20 სანტიმეტრია. შესაბამისად, ეხლა რადგანაც ნივთიერი წერტილის სიჩქარე არის 1 მეტრ წამი, ესე იგი 1 მეტრს გადის, ეს ჩანაწერილას გვეუბნება, რომ 1 მეტრს გადის 1 წამში. 1 მეტრი თუ გაიარა 1 წამში, ესე იგი რა უქნია ამ ჩვენს ნივთიერ წერტილში? ერთი სრული კრუგი დაურტყამს, ეს 60 სანტიმეტრი გამოსდის, კიდე A-დან B-მდე მისვლა, ეს 80 სანტიმეტრი და კიდე 20-ს დავუმატებ 1 მეტრი. ანუ 1 წამში ეს ჩვენი ნივთიერი წერტილი აღმოჩენილა C წერტილში. ანუ S-ი უდრის 1 მეტრს 1 წამში და გადაადგილება კიდე რა იქნება? გადაადგილება იქნება საწყისი გადაადგილების ვექტორი იქნება ის წფე, რომელიც საწყის მდგომარეობას საბოლოოსთან აერთებს, ანუ აი ეს იქნება გადაადგილების ვექტორი, ხო? აი ეს იქნება S-ი, ეს ვექტორი, რომლის სიგრძე, ეს ვექტორის სიგრძე ტოლი არის 20 სანტიმეტრის, ანუ 0.2 მეტრის. უბრალოდ შევაფარდოთ ეხლა, ეს თუ შევაფარდებთ ჩვენ ეს გადაადგილების მოდულთან, მივიღებთ 1 მეტრის შეფარდებას 0.2-თან. ეს კი ტოლი არის 10 შეფარდება 2-თან, ეს ტოლია 5-ის. ესე იგი, გავლილი მანძილი 5-ჯერ აღემატება გადაადგილების მოდულს ერთ წამში, პირველ წამში. ამ პასუხი არის D.